დაგჭა იდეა შეაქტიდან, რაღაცა კითხები არ გეუბნები, რაღაცები დაგჭა. ეხარით წმინდა დავიწყო ეს არის life cycle მეთოდები, ანუ ესე იგი reactis კომპონენტი რა ეტაპებს გადის შექმნიდან, ასე და არსებობის პერიოდში და შემდეგ როგორ ხდება და როგორ უნდა გავიგოთ ამ კომპონენტის ასე ვთქვათ წაშლა ან განადგურება, რა რამდენიმე ნაირი ის არსებობს ტერმინი. სამი რაღაც შეიძლება დაემართოს კომპონენტს, რეაქტის კომპონენტს, ანუ ნებისმიერ კომპონენტს, რომელიც ჩვენ გვაქვს შექმნილი, იგივე დავუშვათ ეს რა კომპონენტები წინ ლექციებზე ნახეთ, არა აქვს მნიშვნელობა ეს class-based კომპონენტი არის თუ ფუნქციით შექმნილი კომპონენტი არის. სამი რაღაც შეიძლება დაემართოს, ხო? ანუ ერთი რო შეიქმნას ეს კომპონენტი, რომელსაც reactis ენაზე ინგლისური ტერმინია mounting იქვია, დამაუნთება ქართულად რაღაც სიტყვას თუ მოვიგონებთ, ანუ შეიქმნას ეს კომპონენტი. მეორე არის რაც შეიძლება მოვიდეს, რომ განახლდეს ეს კომპონენტი, ანუ რაც გულისხმობს იმას, რომ ახალი პროპერტიები ჩაეწოდოს მშობლისგან, ანუ ახლიდან ახალი პროპერტიებით გამოძახება მოხდეს ამ კომპონენტის. და მესამე mount-ის საპირისპირო, ანუ unmounting-ი მოხდეს, ანუ ნიშნავს, რომ კომპონენტი წაიშალოს ამ კომპონენტების ხიდან და საერთოდ აღარ იყოს არსებული. და ესე იგი მნიშვნელოვანია, რომ ამ მოქმედებების ასე ვთქვათ პროგრამულად კოდიდან დაჭერა შეგვეძლოს, იმიტომ რომ სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა რაღაცის გაკეთება შეიძლება დაგჭირდეს. და რისი გაკეთება შეიძლება დაგჭირდეს და როგორ უნდა გქნათ ეს, ეგ მინდა რომ განახოთ. აი ესეთი დიაგრამა არის, რომელიც ბოლო უფრო ახალი ვერსიის React-ს ეხება, ცოტა ძველი ვერსიის React-ის დიაგრამა უნდა განსხვავებულია, იმიტომ რომ იქ რაღაც მეთოდები ამოიღეს, ზოგ სახელი შეეცვალა და მაგებსაც გეტყვით მერე რა როგორ გადაკეთდა. აი ეს არის მთელი სასიცოცხლო ციკლი, ასე ვთქვათ, React-ის ერთი კომპონენტის, ნებისმიერ კომპონენტის, არა აქვს მნიშვნელობა ეს მშობელია, შვილია თუ ასე შემდეგ, ყველა კომპონენტი გადის ამ გზას. Ну შეიძლება მთელი აპლიკაცია, რაც გახსნილია მთელი ამ სასიცოცხლო ციკლის მანძილზე, unmounting საერთოდ არ მოხდეს, ანუ დავუშვათ root კომპონენტი თუ არის ან ყველაზე ზედა დონის კომპონენტი, იმის unmounting-ი არ მოხდება, იმიტომ რომ ეგ ფაქტურად ტაბის დახურვას ნიშნავს, ხო, საერთოდ რომ გახვიდე საიტი. ან შეიძლება update-ი საერთოდ არ მოხდეს, ხო, ანუ ერთხელ რა პროპერტიები რაც ჩაიტვირთა, სული პროპერტიები იყოს, ანუ არ არის, ასე ვთქვათ, ისე არის ფიქრობთ, რომ აუცილებლად ყველა ეს ეტაპი უნდა გაიაროს კომპონენტმა, შეიძლება მხოლოდ mounting-ი მოხდეს ამ მეტი არაფერი კომპონენტზე, თუმცა უმეტესობა კომპონენტის, აი განსაკუთრებით ეს საპრეზენტაციო კომპონენტები, რაც თქვით წინა ლექციაზე, რომელიც მხოლოდ დახატვაზე არის პასუხისგებელი, თითქმის უმეტეს შემთხვევაში ყველა ამ სასიცოცხლო ციკლს გადიან. და ხო, ნახავთ ესე იგი როგორ გადიან მაგებს. ან ერთი, აი ეს არის მეთოდები, აი რაც ესეთ მართკუთხედებში არის ჩასმული, ეს არის მეთოდის სახელები, რომელიც ასევე ნუ ამ life cycle event-ების სახელებად შეიძლება მოიაზროთ, რაც შეიძლება მოხდეს სხვადასხვა ეტაპებზე. ანუ პირველი, როდესაც ეს mounting-ი ხდება, ანუ როდესაც კომპონენტს ვიძახებთ რომელიმე სხვა კომპონენტიდან, ანუ კომპონენტის შექმნა რას ნიშნავს, ჯერ ეგ ვთქვათ, მოდი, ანუ კომპონენტის შექმნა ნიშნავს ერთი ან ყველაზე მარტივი სინტაქსი, რაც ცოტით არის, რომ სხვა კომპონენტიდან, აი JSX სინტაქსით გამოიძახო რომელიმე კომპონენტი. აი მაგალითად, თუ სადმე გვიწერია კოდში ესეთი რაღაცა, ხო, ეს არის ჩვენი შექმნილი კომპონენტი, რომელსაც comment-ი ქვია. როდესაც React-ი ამ მეთოდის, ამ კომპონენტის render მეთოდს გამოიძახებს და იქ შეხვდება ესეთი სინტაქსი, ესე იგი დიდი ასოთი ვიძახებთ, ვქმნით რაღაცა text, შეიძლება რომ ეს კომპონენტი შექმნას და გამოიძახოს ამ კომპონენტის შესაბამისი life cycle მეთოდები. პირველი, როდესაც ესე იგი ესეთი კომპონენტი ასე ვთქვათ შეხვდება JSX-ში, React-ს, ეს ვიცით, რომ ჩვენ ჩვეულებრივი კლასი არის და React-ი შეიძლება რომ შექმნას ამ კლასის ჩვეულებრივი ობიექტი, ანუ ინსტანსი შექმნას, რაც თავისთავად გამოიწვევს კონსტრუქტორის გამოძახებას. კონსტრუქტორში, ნუ, ბევრი რაღაც იდეაში ტექნიკურად ბევრი რაღაცის, ბევრი ლოგიკის დაწერა შეიძლება, თუმცა React-ის ასე ვთქვათ
მიდგომა არის, რომ კონსტრუქტორში ფაქტურად ძალიან მხოლოდ პროპერტიების შექმნა უნდა ხდებოდეს, ანუ კლასრა პროპერტიებიც აქვს, რაველებიც აქვს, მაგალითად სტეიტის ობიექტის შექმნა, აი ესეთი რომელიღაც იმაში ჰქონდა ჩვენ სტეიტი, თუნდაც აი იგივე აპში. აი სტეიტი რაც არის, ეს შეგვიძლია კონსტრუქტორში, ვთქვათ კონსტრუქტორის შიგნით გვეწეროს. და ერთი რაც ინა ლექციაზე ვთქვით, როდესაც კონსტრუქტორს ვქმნით, აუცილებლად უნდა გამოვიძახოთ super მეთოდი. ხო? რაც ესე იგი proxy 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 ფაქტიურად ამ დროს არ ვიყენებ მე პირადად. ხო, ნუ ეგ აქ ხა იდეაში, ხო, ამ შეფასებაზე რა, ამიტომ თვითონ ეს ლინტი გვეუბნება მაგას. თუმცა ესეთი რაღაცა შეიძლება შევიტანოთ შიგნით. თქოში ეს იქნება this state იქნება. და ნუ ეს არის იდეაში ის სინტაქსი, რაც JavaScript-მა ასე ვთქვათ native-ად იცის, ანუ კლასის პროპერტის შექმნა ჯერჯერობით მხოლოდ ესე არის შესაძლებელი, ანუ ესეთ რაღაცას როცა წერთ კონსტრუქტორის გარეთ, ეს ასე ვთქვათ ბაბელი ვახსენებთ მე მგონი, ხო, ანუ რომელიც ახალი თაობის JavaScript-ს აკონვერტირებს ისე, რომ ბრაუზერებმა გაიგონ, ანუ ბაბელის საშუალებით ხდება ამის გადაკონვერტირება ესეთ რაღაცაში. ეხლა ხალხს დაემატა, ჯერ ბენგო გამოსული წარ არის ვერვასი ვერსია და შესაძლებელი იქნება ესეთ სინტაქსის გამოყენებაც. ანუ პროპერტი დაემატო კლასის ესეთ სინტაქსთან ზის წერტილის გარეშე. აი ესეთ სინტაქს კლასის პროპერტი შექმნა ჯერჯერობით native-ად JavaScript-ს არის. ესეთი ესმის. თუმცა ამას ვიყენებ, ნუ ეს ჩანაწერი უფრო ასე ვთქვათ მოსახერხებელია, ამიტომ კონსტრუქტორს მხოლოდ ამ ფოტოში იმით ოქმნით, რომ ეს ამის დაწერა შეგვიძლია, ამიტომ ბაბელის საშუალებით მაინც ესეთ სინტაქს ვანიჭებთ პირადად უკეთ. ამ ზუსტად მაგიტომ გვიწევს ამის გამოძახებაც, იმიტომ რომ parent class-ის კონსტრუქტორში კიდე რაღაცა ესეთი მეთოდების დაბაინდება ხდება და ამას თუ არ გამოიძახებ, super თუ არ გამოიძახებ, ამ კლასში, ანუ app class-ში ის მეთოდები დაბაინდებული აღარ იქნება, მაგალითად this props არ გექნება საერთოდ ამ კლასში. თუ ამას არ გამოიყენებ. ხო. ხო, ეს ხო ამ კონსტრუქტორზე ლაპარაკობთ, ანუ ყველაზე ასე ვთქვათ, ნუ life cycle მეთოდი არც არის ფაქტიურად ეს, ანუ მაგ როგორც სხვა მეთოდებს განვიხილავთ life cycle მეთოდებად, კონსტრუქტორი ეგრე არც განიხილება, ერთადერთ გამოიყენება, რომ მხოლოდ ის პროპერტიები შექმნა და binding-ი გააკეთო მეთოდების, რაც ინდექსიაზე ვთქვით, რომ this-ი და binding-ო რომელიმე მეთოდზე. რეკვესტის რეკვესტის გაკეთება არ არის აქ სწორი, იმიტომ რომ კონსტრუქტორიდან დიაში, ანუ კონსტრუქტორის გამოძახება შეიძლება არ ნიშნავდეს კომპონენტის შექმნას. ან საერთოდ სხვა დანიშნულება აქვს რა იდეაში, ანუ არ არის სწორი.
get the right state from props ეს არის ეს ერთი ახალი მეთოდი რომელიც ზუსტად რომ ელ ვერსიაში დაემატა აღარ მახსოვს მაგრამ ახალი დამატებული არის შედარებით და რა ჩაანაცვლა მაგასაც განხებთ get the right state from props ეს არის სტატიკური მეთოდი რომელიც გამოიყენება ეს რაღაცისთვის ანუ გამოძახება მოხდა კომპონენტის ახალი პროპერტიებით და ამ პროპერტიების მიხედვით გინდა რომ რაღაცა ახალი state-ი დააგენერირო ანუ ისეთი კომპონენტი როცა გაქვს რომელსაც state-იც აქვს და პროპერტიებსაც იღებს მშობლისგან და გინდა რომ როდესაც მშობელი რაღაც ახალ პროპერტიებს ჩამოაწვდის ამ ახალი პროპერტიებიდან ახალი state-ი შექმნა რომ შემდეგ გადახატო ეს კომპონენტი ჩვენ თქვით რომ არსებობს რაღაცა ესეთ საპრეზენტაციო კომპონენტი რომლებიც მხოლოდ პროპერტიებს იღებენ მშობლისგან და თავისი state-ი არა აქვს ანუ რასაც მშობელი ეტყვის მარტო იმას აკეთებს ან მაგალითად აქ ეხა კომპონენტ comment კომპონენტი რო გავაკეთეთ ამ კომპონენტს ეხა state საერთოდ არ აქვს this state არსად არ მიწერია ყველაფერს რასაც ხატავთ ანუ რასაც რენდერში ვიძახებთ ყველაფერს ვიძახებთ პროპერტიებიდან ეს არის პროპერტიები რომელსაც მშობელი გვაწვდის ანუ ავატარი კონტენტი კიდე რა არის likes property ეს არის ყველაფერი რაც აი აქ ვიწერია ნახეთ comments რო ვიძახებთ აი ამ ადგილას აი contents avatars likes ყველაფერს მშობლისგან გვაწვდით ამ კომპონენტს თუმცა შეიძლება ამ კომპონენტს აი ამ comments თავისი state-იც ჰქონდეს არ არის შეცდომა მაგის გაკეთება და გინდოდეს რომ როდესაც მაგალითად likes count-ი შეიცვლება ახალი state-ი დაგენერირდეს ხო მაგალითად თუ like-ების count-ის თვალს გადააჭარბებს 100 რაღაცა სხვანაირი ფონი მიენიჭოს ამ კომენტარს კონკრეტულად ამ ერთ ცალს ან რაღაც არ ვიცი ვიზუალურად რაღაც განსხვავებული კომენტარი გამოჩნდეს ხო და state-ში გაქ ეგ გატანილი მშობელი კი არ ეუბნება რომ შენ წითელი ფონი ქონდეს თვითონ ეს კომპონენტი ხდება რომ ხო თუ 100 მეტი like-ი აქვს სხვანაირად დაიხატოს ამ შემთხვევაში state-იც გექნება და ესეთი ლოგიკა გეწერება get the right state from props-ში რომ თუ this props likes მეტი 100-ზე მაგ შემთხვევაში this set state-ი ანუ აქედან უბრალოდ ობიექტს აბრუნებ set state-ს არ იძახებ და რახანე სტატიკური მეთოდია this ამ მეთოდიდან ვერ გამოიძახებ აი ესეთი get the right state from props ესეთი რაღაცა გვაქვს და აქ გადმოგვეცემა ასეთი რაღაცა, ანუ წინა, ესე იგი, წინა state-ი და ახლანდელი props-ები. აი ნახეთ ესეთ სინტაქსია, მოდი აქ ვნახოთ. get the right state from props. state-ი გადმოგეცემა შეიძლება, მაგრამ set state-ს ვერ იძახებ. ობიექტს რაღაც დააბრუნებ, ეგ გახდება state-ი. თათვალიერო set state-ი. თავიდან დარენდერებ ეს გამოიძახება თავიდან რენდერის დროსაც პირველად როცა გამოიძახება და როდესაც მშობლის გადახატვა მოხდება ანუ მშობელი როცა გადაიხატება მაშინაც მოგივა მაშინაც გამოიძახება შვილის get the right state from prop და იქ შეგიძლია ზუსტად იგივე ლოგიკა ამუშავდება ანუ გადახატვის დროს მშობელმა შეიძლება სხვა პროპერტიები გადმოგაწოდოს ხდები და შენ ყოველ მშობლის გადახატვაზე ეს get the right state from prop უნდა გამოიძახო ახლიდან რომ ის state-ი ისევ განახლებული შეიძლება შემდეგ გადახატვაზე 100-ზე ნაკლები like-ი მოგცეს მშობელმა და შენც ახლიდან უნდა გამოიძახო state-ი. აი ესეთი რაღაცა არის, ოღონდ ეს არის ესე იგი მიცა. შეგეშალოს. ხო, ეს არის ახალი პროფები, ანუ ესე იგი გადახატვის მერე ან პირველად ჩატვირთვისას მშობელი ახაც გაძლევს და ეს არის state-ი, რაც ამჟამად აქვს კომპონენტს. ანუ ამით და ამით შენ შეგიძლია რომ დააბრუნო რაღაცა ობიექტი. ანუ მაგალითად აქ შეგიძლია დაწერო რომ ანუ state-იც გქონდეს სიტყვაზე. state სიტყვაზე რაღაც background color-ი. background color-ი იყოს თეთრი დავუშვათ. და აქ ესეთი რაღაცა გეწეროს, ესე იგი state-ი გქონდა და props-ები, ანუ props-ები state-ი უნდა იყოს. state და მაგალითად ეს რაღაც დაწერო if props likes მეტი 100-ზე აუშვათ თან ანუ this set state-ს აქ არ ვიძახებთ ეს ერთ-ერთი მე მგონი ერთადერთი მეთოდია რომელიც სტატიკური არის მე მგონი ხო ერთადერთი მეთოდი არის ან პირდაპირ ვაგუნებთ ობიექტს აქედან დავაგუნებთ აუშვათ 100 წითელი ფონი
თუ არა და ხო, თუ არა და შეგვიძლია აცაპი ერთდროულად თქვი. კი, ანუ ამ შემთხვევაში state იქნება ეს. რამე სხვა მნიშვნელობები ოქონდეს? მაგას არ შეინარჩუნებს. გეტყვი ხოლმე. აი მოდი ვცადოთ გამოყენება. შეგვიძლია ასეთი რაღაც გავაკეთოთ. ესეთი რაღაც ვქნათ და ნახოთ რა მოხდება. ხო, ეს უნდა გავუშვათ იდეაში. და დათ მიცემა ის რომ ეს ხოლეთებ და ეხა რომელიმე კომენტარს რომ მიუცეთ რაღაცად მოდას აი მოდი მეორე კომენტარს რაღაცა ხოსრა ეს რაღაცა მოხდება. დანარჩენი კომპონენტი, დანარჩენი კომპონენტებისთვის იქნება თეთრი ფერი ამ დიფოლტად რაც. და შეიძლება შეგეკითხე ხა მაგალითად აი ესეთი რაღაც რა ვაკეთოთ ხო, რაღაც უბრალოდ color და ვაკეთოთ მას. რაც yellow იყოს. და color-ი მივცეთ ამას. და დანარჩენ მე როგორ გითხარი არ ტოვებს თქო რომ გითხარ ხო? ტოვებს ხო? ხო, არა, ანუ მე რჯავს ასე რომ თქვა ეგრე გამოდის რა ამ პროპერტიებს. იმიტომ აქ 100 მეტი გახდა. აი ამაზე იდეაში მხოლოდ ეს რო დარჩენილი იყო ყვითელი, აღარ უნდა ყოფილიყო მეორე კომენტარი. აა მაგრამ ყვითელი დარჩა, იმიტომ რომ ამან რა ობიექტიც დააბრუნა, საბოლოოდ მარტო ის შეიძლება. ну set state როგორც მუშაობს, იგივე ლოგიკით მუშაობს ასეც. ანუ ესე იგი კიდევ ერთხელ გავუმეოროთ, როდესაც ანუ ეს არის life cycle მეთოდი, რომელიც გამოიძახება აი აქ ამ დიაგრამის მიხედვითაც რო იმას ვქნათ, ესე იგი mounting-ის დროს, ესე იგი როდესაც პირველად ხდება კომპონენტის დახატვა და შემდეგ ჯერზე ყოველთვის როდესაც შობლის გადახატვა მოხდება, ანუ შობელი ახალ პროპერტიებს ჩამოაწვდის, ყოველ ჯერზე მოხდება ამ კომპონენტის ამ მეთოდის გამოძახება და ესე იგი აქ გამოგვეწოდება ორი პარამეტრი, ეს არის ობიექტი პირველი, რომელიც შობლისგან რა განახლებული პროპერტიებიც მოდის ის ისველები იქნება, ანუ
როგორი ობიექტია ეს ხო? მარცხენა მხარეს არის ქიები, რომლებიც ამ შემთხვევაში მშობელში ეს არის ატრიბუტები, ანუ აი ესე იგი ქი იქნება კონტენტი, ავატარი და ლაიქსი. ველივები იქნება რაც აქტუალობის მარჯვნივარი, ხო? კონტენტში იქნება რაღაცა ტექსტი, ავატარში რაღაც ლინკი და ლაიქსში რაღაც რიცხვი. ესეთი ობიექტი იქნება ეს პროფსი. და სტეითი შეიძლება ამ გამოთვლებში ხარ როგორც აგვიწერია, საერთოდ არ მოანწილებდა სტეითი. current state-ი რა არის? ეგ შეიძლება არც გაინტერესებდეს, რომ შემდეგი state-ი გამოთვალო მაგის შეიძლება გაინტერესებდეს, ხო? იმის მიხედვით ეხა როგორ ხატია, მაგის მიხედვით მაგაზე იყოს შეიძლება დამოკიდებული. რა ვიცი, რაღაც ისეთი მაგალითი წარმოიქმნება, რომ ეგ რეცეპტორებს, მაგრამ ხო რაღაცა იქნება უბრალოდ. ობიექტი როგორ state-ი state-ი ეკოსისტემის ტრეიდი ჰიუმერი რა სხვა ხომ შეიძლება ამას გადააწერ. იმას გადააწერ, კი ბატონო. კი, ტონერი ისტემა. ხო. შემდეგი, ესე იგი, შემდეგი მეთოდი ეს არის shoot component update. მოდი ამას ხოლმე გადავახტე ხა. ანუ იდეაში shoot component update-ი ესეთი რაღაცა არის, რომ მოკლედ გეტყვით, როდესაც რომელიმე property ახლიდან ჩაგოწოდება ან state-ი, ყოველ ჯერზე ხდება გადახატვა. ანუ მიუხედავად იმისა, ის property რაც შობლისგან მოდის, იგივეა თუ არა, ანუ react-ი მაგის შედარებას არ ახდენს, ესე იგი შობელი რო გადაიხატა, იმ შობელმა ახალი პროპერტიები გადმოგცა თუ არა შვილში. თუ შობელი გადაიხატა, ყველა ამ შობელისგან გამოძახებული შვილი კომპონენტის გადახატვა ხდება, ანუ რენდერ ხდება. რენდერ მეთოდის ახლიდან გამოძახება ხდება ყველა შვილში. ხო, აი მაგის არიდებისთვის არის ზუსტად shoot component update. ანუ ეს არის ესეთი მეთოდი, რომ შენ თუ აქედან დააბრუნებ true-ს, კომპონენტი გადაიხატება, თუ დააბრუნებ false-ს, კომპონენტი არ გადაიხატება, ანუ ამ კომპონენტის რენდერ მეთოდის გამოძახება არ მოხდება. ამ ესე იგი shoot component update-საც გადმოეცემა ესე იგი next props ნიშნავს, ესე იგი რა property-ები ჩამოგვეწოდება და next state-ი, ანუ რა state-ი იქნება, რა state-ი ანუ თუ get derived state props უკვე გამოძახებული, ესე იგი ამან run state-ი დააგენერირა უკვე. ამან რო ეს ნიშნავს, ამან რო თუ დააბრუნოს, რა state-ით დაიხატება კომპონენტი. ეს ობიექტი, ეგეთი ობიექტი იქნება ეს. Next props-ი არის, რაც მშობელმა გადმოგცა, ანუ ჯერ ამითი დახატული არ არის, ამიტომ ქე next-ი, ანუ იმიტომ თუ ამან false-ი დააბრუნა, გადახატვა არ მოხდება. შეიძლება ხო, ხო. აქ შეიძლება დაწერო ლოგიკა, რომ თუ რაღაც ველები, აი მაგალითად title-ს იყენებ ამ კომენტარში ჩვენ ვიძახებთ, ხოლო avatar-ს likes და სიტყვაზე ვთქვი avatar-ს კონტენტს და likes ხოლმე, ხო? აქ შეგვიძლია დავწეროთ ესეთი ლოგიკა, რომ ესე იგი next props არის და next state-ი next state. Ну то next props ის სიტყვაზე, ну контенტი შევადაროთ ხოლმე. არ უდრის next state contents. აქ შემთხვევაში დავუბრუნოთ true, რომ გადაიხატოს თუ არა და false. ხო, ანუ თუ სხვა ესე იგი property-ს არ შეიცვალოს, თუ контенტი იგივე მოგცა მშობელმა, კომპონენტის გადახატვა არ მოხდება. ზუსტად ისევე დარჩება კომპონენტი, როგორც იყო. თუ ანუ რენდერი ესე იგი რაღაცა დიდი კომპონენტი არის და ბევრი რაღაცა რენდერდება, ყოველ ჯერზე როცა მშობელი გადაიხატება, ყველა ეს შვილი ახლიდან რო იხატებოდეს, ამ მეთოდის ჩამატებამ შეიძლება პერფორმენსში ძალიან ცუდ გამოძებოს მდგომარეობა და შეიძლება საჭიროც იყოს, ანუ შეიძლება ძალიან შენელდეს, თუ ანუ წარმოიდგინე მშობელი კომპონენტი რო გადაიხატოს, იმი შვილი ყველაფერი რო ახლიდან გადაიხატოს, ხო? რაც საიდუმლოდ, რომ კეთილი აუტი. ხო. საიდუმლოდ, რომ კეთილი აუტი. ხო, ახალი ინტერეს.
No, side was rock at all states, really, not it. Shobly states, really. Редакში გატანა, რედაქში გატანა არ მოგიგვარებს რა პრობლემას, იმიტომ რომ რედაქში როცა რამე სული პროფერტი იცვლება და პროფერტი შეცვლა ისევ გადახატვას იწვის. ანუ ეს ესეთი რაღაცა დაგჭირდება. ესეთი რაღაცა დაგჭირდება, რა თქმა უნდა, ამ აპდეიტმა შეიძლება გიშველოს. თუმცა მაგისტრის ანუ აქ ამ შუთ კომპონენტს იყენებენ, როდესაც შუთ კომპონენტ აპდეიტს იყენებენ, როცა ცოტა განსხვავებული ლოგიკა არის საჭირო. თუ გინდა რომ კომპონენტს გადახატო არ მოხდეს, როცა არც ერთი პროფერტი არ შეიცვალა, მაგისტრს არსებობს კიდე pure component შეიძლება ამანაც გიშველოს შემდეგ მაგალითად. ხო, ზუსტად მაგას აკეთებს, რომ თუ პროფერტი არ შეიცვალა, ამ გადახატო არ მოხდება. აი აქ წერია რომ შელო შედარებას აკეთებს პროფერტიების, ანუ ის ნიშნავს რომ თუ პროფერტის ველიუ რომელიც ობიექტი არის, ან ობიექტების ობიექტი თუ ჩაიწოდება, იმ შვილ ობიექტს აღარ ადარებს ერთმანეთს რა. პირველ დონის პროფერტიები რაც არის, მხოლოდ იმებს ადარებს. იდეაში ხო, ნუ თუ მასივი გაქვს, თუ მასივი არის ველიუ, მაგებს არ შეგიტარებს, ვერ შეგიტარებს, ხო, ორი მასივი როგორ შეადარებს. რთული იქნება ეს ლოგიკა. ხო, ანუ ეს ამებს რასაც მივყვებით ახლა თან ესენი გამოიძახება ამ თამინდერობით, ანუ ჯერ კონსტრუქტორი იქნება, შემდეგ get derived state from proxy, ეს რა ესე იგი get derived state from proxy, ეს რა state-საც დააგვიმენთ, იმ state-ით გამოიძახება შუთ კომპონენტ აპდეიტი და აქ თუ false დააბრუნებ, ესე იგი აქ ჩანს რა ხე გაჩერდება, ანუ რენდერი და ქვემოთ რაც ხდება ეგენი აღარ მოხდება. და ეს თუ true დააბრუნებ, შემდეგ ჩანს რა ესე გაგრძელდება შემდეგ მეთოდზე. აქ უკვე ეს უკვე რენდერი არის, რომელიც უშუალოდ დახატვას აკეთებს. და ესე იგი ეს ხო შუთ კომპონენტ აპდეიტი, ასე უნდა ვთქვათ, რომ მხოლოდ აპდეიტის state-ზე გამოიძახება. პირველად როცა mounting-ი ხდება კომპონენტის, შუთ კომპონენტ აპდეიტში false-ი რომ წეწეროს, პირველად მაინც დაიხატება. როდესაც პირველად ამაუნტებ რა, იქ აქ return false-ი გეწეროს პირდაპირ. ეს არნიშნავს, რომ პირველად გამოძახების დროს ეს კომპონენტი არ დაიხატება რა. პირველად როცა mounting-ს აკეთებს ამ კომპონენტის, ეს მეთოდი არ გამოიძახება. ну სახელიც მაგითო ქვია რომ აპდეიტის მოხდენა არ მოხდენას განსაზღვრავს ყოველ ეს მეცარებს. შემდეგ არის რენდერი, რომელიც ვიცით უკვე რას წაკეთებს, ანუ JSX-ი რაც ეწერება ამ რენდერ მეთოდში, რა JSX-ი ზარეთანდება, ის JSX-ი იხატება. get snapshot before update. ესეც ახალი მეთოდი არის, მე მგონი ესეც სტატიკური მეთოდია, თუ არ ვცდები, რომელიც ასე ახალი დამატებული არის შედარებით. სტატიკური მეთოდი არ არის, კი ბატონო. და თუ არ არის. სტატიკური მეთოდი არ არის. ეს მეთოდი შეიძლება, ანუ ხშირად არ დაგჭირდება თა მეთოდის გამოყენება, მაგრამ მაინც იცოდეს რაღაც სპეციფიური შემთხვევა თუ ექნებათ. ამ მეთოდს რეაქტი გამოიძახებს უშუალოდ დომის манипуляციების ჩატარებამდე. ანუ როდესაც უკვე რენდერი გამოძახებულია და იცის უკვე რა უნდა დახატოს და ეს რეაქტ დომაც ეს ყველაფერი გადაამუშავა, სანამ ამ ყველაფერს უშუალოდ ჩასვლას დომში, სანამ რენდერი მოხდება ბრაუზერში, მანამდე ახდენს ამის გამოძახებას. და რაღაც ძალიან სპეციფიკურ შემთხვევებში შეიძლება დაგჭირდეთ, მაგალითად ერთი кейსი რაც კარგი განხილული, რომ აი scroll-ის პოზიცია გაიგოთ და რენდერის მერე ისე ვიგივე ზედასვათან რაღაცა ეგეთ შეიძლება რომ გამოიყენო. ანუ ხშირად ამ კომპონენტის გამოძახება არ უნდა დაგჭირდეთ წესით.
აი აკაც ეგ მაგალითი დომის სკროლის პოზიცია სად არის გაჩერებული. ხო და ანუ რაც მნიშვნელოვანია კიდე ეს რა შედეგსაც დააბრუნებს, რა ობიექტსაც დააბრუნებს, ანუ აკაც set state-ს აქედან არ ვიძახებთ, იმიტომ რომ რენდერი უკვე გამოძახებულია, ანუ აქედან set state-ის გამოძახებას აზრი აღარ აქვს. ეს რა შედეგსაც დააბრუნებს, ეგ ობიექტი მესამე პარამეტრად გადაეცემა შემდეგ life cycle method-ს, რომელიც არის component did update. ანუ ამ მეთოდის გამოძახება ხდება, როდესაც უკვე გადახატვა მოხდა კომპონენტის. ანუ როდესაც უკვე კომპონენტის ახალი პროპერტიებიდან state-ით გამოძახება მოხდა და გადაიხატა ეს კომპონენტი. ანუ აქ ეს არის მეთოდი, სადაც უნდა გქონდეს მაგალითად Ajax request-ების სიტყვაზე, რომ ახალი ინფორმაცია წამოიღოთ, თუ ეს არ არის სიტყვაზე მხოლოდ საპრეზენტაციო კომპონენტი და სხვა ამჭკვიანი კომპონენტი არის და სხვა საპრეზენტაციო კომპონენტებს ხატავს მხოლოდ, აქ იქნება მაგალითად სერვერზე მოთხოვნის გაკეთება ამ მეთოდის შიგნით და ამ ახალი პროპერტიებიდან ახალი მეთოდებით შეგვეძლება, რომ ახალი ინფორმაცია წამოვიღოთ ბაზიდან. მაგალითად თუ გვაქვს რაღაცა კომპონენტი, რომელიც ხატავს სიტყვაზე პროდუქტის გვერდს, ხო, რაღაცა top level კომპონენტი არის, რომელიც პროდუქტის გვერდს ხატავს, თუ და ამ კომპონენტს გადმოეწოდება პროდუქტის ID სიტყვაზე, ხო? თუ ეს პროდუქტის ID შეიცვალა, ახლიდან უნდა გაგზავნო სერვერზე მოთხოვნა, რომ ამ პროდუქტის ინფორმაცია წამოიღო, ხო, ახალს. ან ზუსტად ეგ ბაზიდან ან სერვერიდან ინფორმაციის წამოღება ერთ-ერთი მეთოდი არის component did update, სადაც ეგეთი ლოგიკა უნდა გვეწეროს. component did update. იქ ზუსტად ეგეც რაღაც საკეთებს, მაგალითად რაღაც user-ის დასახატი კომპონენტი თუ არის ეს, თუ როდესაც ეს კომპონენტი გამოიძახება, თან გადმოგვეცემა წინა პროპერტიები, ანუ მანამდე კომპონენტი რითი იყო დახატული. ეხა რითი იხატება, ეგ ჩვეულებრივად this props-ში იქნება. წინა პროპერტიებს ანუ აქ აუცილებლად უნდა შეადაროთ, როდესაც network request-ს აკეთებთ, აუცილებლად ეს ორი პროპერტი უნდა შეადარო ერთმანეთს, ანუ წინა პროპერტიების user ID უდის თუ არა ამჟამინდელ პროპერტიების user ID-ს, თუ არა ყოველ გადახატვაზე ახლიდან გამოიძახებს და გამოიძახებს, ანუ infinite loop იქნება, არასდროს ეს fetch data არ გაჩერდება, ხო? გამოიძახებს ახლიდან გადახატავს, მე ისევ გამოიძახებს ახალ გადაიხატა და არ გაჩერდება request-ები. ამიტომ როდესაც აქ რამე network request-ი წერია, აუცილებლად რაღაც if-ის შიგნით უნდა იჯდეს, რომელიც ეხლა რა პროპერტიებით არის დახატული, მაგას შეადარებს წინ მანამდე რა პროპერტიებით იყო დახატული მაგას. ხო, აი ეს component did mount და component plan mount არის ეხა React-ში, მაგრამ ესეთნაირად არის, რომ თან არის და თან არ არის, მოკლედ ნახევრად ამოღებული არის, აი გეტყვით ახლა როგორ არის და მიხვდებით, რომ მართლა ეგრე არის. ესე ქვია unsafe დიდი ასოებით ქვედატივე component will mount, რაც ნიშნავს, რომ ამ ეს მეთოდები 0-ი ახლა რომელი ვერსიაა React-ის 0 text.txt, ხო, ანუ 17 ვერსიაში უკვე აღარ იქნება ეს მეთოდები, თუმცა ძველი ვერსიის React-ზე შეიძლება შეგხვდეთ მაინც, ამიტომ მოკლედ გეტყვით რას აკეთებს. ანუ component did mount-ი არის დაახლოებით კონსტრუქტორის მსგავსი დატვირთვა, ანუ ნიშნავს, რომ დამაუნთდა ეს კომპონენტი,
ხო, კომპონენტ დიდ მაუნთი არ არის გაქონი, კომპონენტ ვილან მაუნთ, კომპონენტ ხოცა მერი ახ. რომელი იყო ეს? კომპონენტ ვილ მაუნთი არის, კი ბატონო, კომპონენტ დიდ მაუნთი არის, ჩაურევი კომპონენტია ეს ქვემოთ. აა, არა, ამ ორი მეთოდიდან არც ერთი არ არის გაუქმებული, გაუქმებული არის ესე იგი, ანუ აგო კომპონენტ დიდ მაუნთი ეს საჭირო არის, აქაც ესეც network request-ისთვის გამოიყენება, თუნდაც ერთ-ერთი მაგალითი არის, ანუ აქ შეიძლება წამოიღო ინფორმაცია ამ კომპონენტის, როცა ამ პირველად მაუნთდება ეს კომპონენტი, ხო, მხოლოდ მაშინ გამოიძახება, ანუ რამდენჯერაც არ განახლდეს შემდეგ ეს კომპონენტი, ანუ კომპონენტ დიდ მაუნთი აღარ გამოიძახება, ანუ პირველად როცა მაუნთდება, ამიტომ ინფორმაციის წამოსაღებად ესეც საჭირო მეთოდი არის და აქაც აქედან შეიძლება გამოიძახო მერე set state-ი, რომ ახლიდან ახალი ინფორმაციით დახატო ეს კომპონენტი. და კომპონენტ ვილან მაუნთი არის, სანამ ან მაუნთინგი მოხდება, ანუ ამ მაუნთის გასაგებად ეს იდეაში ერთადერთი მეთოდი არის ეს. ამ მეთოდს იყენებენ კლინაპისთვის, მაგალითად თუ აქ რაღაც ლისენერი გვაქვს, მაგალითად set interval-ი გვაქვს შექმნილი ან სხვა ნებისმიერი რაღაცა, ან event listener-ი გვაქვს ობიექტზე მიმაგრებული რამე, აქ უნდა იყოს ამის ამ ყველაფერს კლინაპი, იმიტომ რომ თუ ესე იგი როცა კომპონენტი იშლება, ის კომპონენტი რა რესურსებსაც იყენებს, ის თან წაიშალოს სინარულ შემთხვევაში რაღაც memory leak-ი შეიძლება გქონდეს, ანუ კომპონენტი რამდენჯერ შეიძლება იმდენჯერ თუ მიხსენებაში რაღაც ადგილს იკავებს და მეორე ადგილი არ სუფთავდება, შეიძლება შენელდეს აპლიკაცია, ან ტაბი დაიკრაშოს მეორე ბრაუზერის, ან რაღაცა ცუდი რაღაცები მოხდეს, ამიტომ რა რესურსებსაც იყენებს, ესე იგი რა რეფერენსებიც აქვს ამ კომპონენტს, იმის გასუფთავება უნდა მოხდეს ვილან მაუნთის დროს, ამ ის ნიშნავს, რომ ცია კომპონენტი უკვე იშლება, ამისას თქო გაჩერება და ტრუს და ფოლსის დაბრუნება და ეგეთ რაღაცები არ შეიძლება, ანუ ცია ეს კომპონენტი უკვე წაშლილია და განცელებული. და უქმნება თქო რო გითხარით, ესე იგი ეგ არის, მოდი აქ ნახავ რო კიდე არ შემიშალოს. კომპონენტ ვილ აპდეითი და კომპონენტ ვილ რისივ props, ანუ ესენი იდეაში ჩანაცვლა get derived state from props-მა, ანუ ის უფრო სწორი last of გზარი, რომ ანუ მაგისთვის გამოიყენებოდა ეს ორი კომპონენტი, თუმცა ბევრი რაღაც ტექნიკური ხარვეზი ჰქონდა, ანუ არასწორად იყენებდა დეველოპერების უმრავლესობა, ამიტომ საერთოდ ამოიღეს და get derived state from props-ი ჩაამატეს მაგის მაგივრად. კომპონენტ ვილ აპდეითი ან ამით უნდა ჩაანაცვლო get snapshot before update, ან უფრო სწორი იქნება უფრო მეტ შემთხვევაში, რომ კომპონენტ დიდ აპდეითი გამოიყენო მაგის. ну ძირითადად არის კიდე სხვა მეთოდებიც. ძირითადად ესეი დაგჭირდებათ, რაც ახლა თქვით, ანუ გამოიყენებთ ხშირად კომპონენტ დიდ მაუნთს, კომპონენტ დიდ აპდეიტს, კომპონენტ ვილან მაუნთს, და უფრო ნაკლებად ხშირად ამას get derived state from props. ალბათ საშუალო სიხშირით ამას და ძალიან შეიძლება ამას. ანუ რაც მწვანეები არის, ეგენი ხშირად დაგჭირდებათ. ну დანარჩენი უფრო აი გამოცდილებასთან ერთად ალბათ მიხვდებით, რომელი რა დროს არის საჭირო, იმიტომ რომ თეორიულად ცოტა რთული გასაგები არის ალბათ დანიშნულება, ანუ რაღაცა კონკრეტული კონტროლი როცა დაგჭირდება ამ კომპონენტზე, რაღაც გაკეთება როცა რაღაცა ხდება, მაშინ მიხვდებით, რომ საჭირო მეთოდები არის ეს.
აი მაგალითად გამოვიყენოთ აქედან ორი ესეთი რაღაც კომპონენტი გავაკეთეთ, რომ დაგჭირდეს სიტყვაზე კომპონენტ დიდმაუნთი და კომპონენტ ვილანმაუნთი. აი სიტყვაზე გავაკეთოთ countdown, ტაიმერი გავაკეთოთ, რომელიც უკუთვლას დაიწყებს, რაღაცა იწყებს და რასაც ჩობილი ეტყვის. და თუ ამის unmounted მოხდება, ამ ტაიმერს თვითონვე გააჩერებს. აი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, მოდი მაგალითად. რაღაც timer.js, countdown.js იყოს, მოდი. და აქ გვინდა, ასე იგი, React-ის დაიმპორტება და გვინდა კომპონენტის დაიმპორტება. დოქმით კლას, რომელსაც ასევე ვაექსპორტებთ. სახელს ვაკნევთ იგივე, ამ countdown-ი ერქმევა. და ეს იქნება კომპონენტ კლასის შვილობა. ხო, აქ აუცილებლად გვექნება ერთი render მეთოდი, რომელიც დააბრუნებს წარმატი რაღაცას, სიტყვაზე რაღაც span ელემენტი იყოს. და მოდი ესეთ რაღაცა ვქნათ. stage-ში გქონდეს შენახული. დავაკეთოთ მაგალითად ნამბერი. ეს კომპონენტი რო გამოვიძახოთ ახლა ჩვენ API-ს შიგნით, ესეთ რაღაცას გავაკეთებ. მოდი. საერთოდ ეს ან შეგვიძლია ამ როგორც მინაში აქტივდება ახლა. და ანუ ერთი რაც უნდა გავაკეთოთ არის, რომ ეს კომპონენტ კლას დავაიმპორტოთ ახლა ამ ფაილში. ანუ countdown დავაკვირთ. countdown. ხო. ეს რაღაცისას რომ ამ ფაილიდან, ანუ ეს არის წერტილი JS-ის გარეშე მოძებნის ესეთ ფაილს. და ამ ფაილიდან დაიმპორტებს იმას, რაც ამ ფაილის default export-ი არის, ხო? ანუ default export-ი არის თვითონ ეს კლასი, ერთის კომპონენტი. აი ეს უკვე, ესე იგი, countdown slot-ი ამ ფაილში, ანუ app.js-ში იქნება React-ის კომპონენტი. ხო? იმიტომ რომ აქედან export-დება React-ის კომპონენტი. ანუ რახან ეს React-ის კომპონენტია, შეიძლება აუტკეტა პირდაპირ ეს სოციალური მოდიო თქვათ და ინახოთ ისეთ ცოტა ქნება. შეიძლება პირდაპირ JS-ში გამოვიძახო ეს, ხო? და გადავწე მაგალითად რაღაც ნამდვილი, რომელიც იქნება 100. და დავხატოთ ეს. ამ ნამბერს ახლა მე აქ არსა დავიყენებ. აქ ვიყენებ იდეაში state-დან აღებულ number property-ს, ხო? ანუ ეს კომპონენტი რო დავხატო ახლა მე 100 არ დაიწერება, იმიტომ რომ ვიძახებ state-დან. ეს state-ს დავამატებ უბრალოდ serial object-ს. ეს კიდევ რა გქონდეს? არაფერი არ დაიხატება, იმიტომ რომ ეგ ობიექტი. აი ნახეთ. ეს პანი იქნება ცარიელი. რასაც ამ კომპონენტში ვქნით, ანუ აი ამ ადგილას არაფერი არ დაიწერება, იმიტომ რომ state ცარიელია. ვაწვდით property-ს, რომელიც
რომელსაც არსად დაგვიძახებთ მე. აქ შემიძლია მე ესეთი რაღაცა გავაკეთო, ეხლა ნახეთ. Component it mount კონდეს ესეთი რაღაცა. და ესეთი ლოგიკა გვეწეროს. ანუ ეს გამოიძახება, როდესაც ამ კომპონენტის mounting-ი მოხდება, ანუ როდესაც parent კლასის render-ში ესეთი რაღაცა ეწერება. და აქ დავწერ ეს რაღაცას, რომ თუ number მეთოდი ჩამოგეწოდება, ესე იგი this props number გვაქვს, ხო, უბრალოდ. მაგ შემთხვევაში გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. აი ნახეთ ეს რაღაცას დავწერ და აღვიხსნით რა არის. დავწერ. ანუ შევქნი ამ მეთოდის შეინით set intervals, რომელიც როგორც ვთქვით, ორ პარამეტრს იღებს, ერთი არის ფუნქცია და მეორე არის რაღაც რიცხვი. ანუ ეს set intervals-ი აკეთებს ეს რაღაცას, რომ ეს ფუნქცია გამოიძახება ამდენ მილიწამში ერთხელ ავტომატურად. ანუ 1000 მილიწამი ერთ წამი, ანუ ყოველ წამში ერთხელ ეს ფუნქცია გამოიძახება. და შესრულდება ის კოდი, რაც ამ ფუნქციის შიგნით წერია. ხო, მე მაგალითად შემიძლია ესეთ რაღაც გავაკეთო, რომ აი აქ შევქნა this state, this set state გამოვიძახო. და number-ში გავიტანო, რაც property-ებიდან ჩამოგეწოდება. ბერი. და პლუს ამას ყოველ წამში ერთხელ შევამციროთ, რომ ნუ ვიაში ნოლამდე ჩავიყვანოთ, ან საერთოდ ნიუსებშიც გადავიდეს, არ გოლებს ახლა თქვი. ანუ ესეთი რაღაც გვექნება. ის ორი ერო ფუნქცია გამოვიყენოთ აქ, თორე ზის ვერ ვიხმარ. აი ამ set interval-ში იმ ტესტ თუ ჩვეულებრივი ფუნქცია იქნება. This აქ ვერ გამოვიყენებ ესეთ სინტაქსით. This state. ავხსნით ყველას ამას კიდე. This state number minus 1. თავდაპირველად თუ იმუშავა. ეს რაღაც აკეთებს, რომ წამში ერთხელ ეს რიცხვი შემცირდება ერთით. თუმცა ამ ანუ ხო, ჯერ ნახოთ მოდი რას ვაკეთებ, ანუ კომპონენტის დამაუნთების დროს, ანუ შექმნის დროს, ანუ როდესაც პირველად გამოიძახებ ეს კომპონენტი, ანუ ამის გადახატვა რომ მოხდეს მე ეს მეთოდი ახლიდან არ გამოიძახება ამ კომპონენტის. და ხო, ესე იგი აქ ვამოწევთ, რომ თუ მშობლისგან გამოგვეწოდება number property, ანუ აი ეს რაღაცა თუ ვიწერია, შეიძლება ისე ვიძახებდეს parent-დან შემთხვევაში ინტერვალის გაკეთებას აზრი არა, იმიტომ რომ საწყისი რიცხვი არ გვეწოდინება, საიდან იწყებთ თვლას. აქ ფიგურულ ჩხილებში ვაწვდი 100 და არა ესე არ ვაწვდი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში string 1000 მოგვივიდოდა და ჯობია რომ რიცხვი გქონდეს, უფრო არითმეტიკული ოპერაციები უფრო მოუკეთესად გამოვა. და პარსინტი და ეგეთ რაღაცების გაკეთება არ მოგვიწევს. და თუ ესე იგი ეს პროპერტი გადმოგვეცემა მშობლისგან, აქ მიწერია რომ გამაკ ეს პროპერტი stage-ში. ზოგადად ესეთი რაღაცის დაწერა ანუ არ გირჩევენ, ასე ვთქვათ, React-ის შემქმნელები, რომ პროპერტი რაც ჩამოგეწოდება მშობლისგან, ეგ გაიტანო მე stage-ში, იმიტომ რომ აზრი არ აქვს მაგის გაკეთებას, ანუ პროპერტი პირდაპირ შეიძლება render-ში გამოიძახო, გამოიყენო, ამიტომ property state-ში შენახვა საზრია არ აქვს, თუმცა აქ მაინც ვაკეთებ ეგეთ რაღაცას, იმიტომ რომ მე თვითონ აგზელებს ეს კომპონენტი ამ state-ზე მუშაობას, ამ შობელს აღარ უყურებს შობელი რასაც დის, ამიტომ შეიძლება მაგით გავაბართოთ ეხა ეგეთი რაღაც. ნუ სხვა შემთხვევაში property state-ში გატანა, ანუ ესეთი რაღაცის დაწერა this set state და რაღაც property-ის რაღაც ესე იგი state-ის რაღაც property-ის property-ებიდან მიანიჭო, მნიშვნელობა
როგორც წესი, არ არის ხოლმე სწორი, ანუ რაღაც სხვა პრობლემები შეიძლება გამოიწვიოს, ანუ და ანუ არც დიდი ალბათობით არც გჭირდებათ, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, ესე იგი ეს პირდაპირ შეგიძლია და მაგალითად აი აღჩასო, ხო? ანუ თუ რენდერში გინდა, თუ იმიტომ გაგაქრომე რე ამიტომ რენდერში გამოიყენო, ანუ აზრი არ აქვს, იმიტომ პირდაპირ ფაქტ შეგიძლია რომ რენდერში გამოიყენო. ხო, და მე გვიწერი ესეთ რაღაცა, რომ ვქნით ამავე ესე იგი ifs შიგნით კომპონენტის მომენტში set intervals და ყოველ წამში ერთხელ, ანუ ყოველ 1000 მილი წამში ერთხელ ვიზახებთ ახლა set states, ერთიც ნაკლები მნიშვნელობით. ანუ ყოველ ანუ რამდენ ესე ყოველ წამში ერთხელ გამოიძახება set state-ი და ეს set state-ის გამოიძახება გამოიძახებს renders, ანუ ყოველ წამში ერთხელ ახლიდან მოხდება renders-ის გამოიძახება ერთიც ნაკლები რიცხვით და state-იდან ამ შემცირებულ რიცხვს წავიკითხავ ყოველ ჯერზე. და წავიდა მინუსებში. თუმცა ამ კომპონენტს აქვს ესე იგი პრობლემა, იმიტომ რომ ამ ესე იგი ფერენცის გადახატვა რომ მოხდეს ისე რომ ეს კომპონენტი საერთოდ აღარ იყოს, აღარ დაიხატოს, ეს ინტერვალი მაინც გაშვებული დარჩება. ანუ ეს რაღაც აქ რო რაღაც მათემატიკური გამოთვლა ეწეროს დიდი ამ რიცხვის დასასმელად, ეს ლოგიკა ყოველ წამში ერთხელ მაინც იმუშავებს. ამის გასუფთავება მეხსიერებიდან არ ხდება. და თუ ეს ბევრი ესეთი კომპონენტია, იქნება, იშლება, იქნება, იშლება, ეს უთ განმალობაში მემორი ლიქს გამოიწოს, იმიტომ რომ ის ოპერაციები მაინც სრულდება, ანუ ეს ფუნქცია ყოველ წამში ერთხელ მაინც გააზრებს გაშვებას. ამისთვის ჩვენ ვაკეთებთ ეს რაღაც, ანუ აი ეს თყვილად არ დამიწერია ეხამე, როდესაც set intervals ქმნი, ეს set intervals აგვინებს რაღაც results და ამ რაღაც დაბრუნებული რეზულტით შეიძლება მე ამ ინტერვალის გაჩერება გააკეთო. ანუ ეს ინტერვალის გაჩერება გამოიწვიო. ამ გაჩერებას ჩვენ გავაკეთებთ კომპონენტ view unmount-ში. კომპონენტ view unmount-ი ესეთი მეთოდია, რომელიც გამოიძახება როდესაც ამის unmount-ს დაიწყებს React-ი. ხო? ამ ესე იგი როგორც ვთქვი, აქ უნდა გვეწეროს ეს ლოგიკა რაც საჭირო ამ კომპონენტის გასასუფთავებლად, ხო? ანუ რა მეხსიერებასაც ეს კომპონენტი იყენებს, ის უნდა წაიშალოს. ანუ აქ ესეთი რაღაც გვექნება, რომ აქ შევამოწმოთ, ესე იგი თუ ეს ინტერვალი ცვლადი გვაქვს, ანუ რაც ნიშნავს იმას, რომ ეს პირობა ამოწმებს იმას, რომ ინტერვალი დაისტარტა სადღაცას, ოდესმე, ანუ სხვა შემთხვევაში ეს უბრალოდ undefined-ი იქნებოდა. თუ undefined-ი არ არის, ესე იგი set interval-ი გამოძახებულია და უნდა გასუფთავდეს და აქ შემიძლია მე ესეთ რაღაც გავაკეთო, ანუ ამ set interval-ს, უბრალოდ clear interval-ი არსებობს, ესეთი მეთოდი, clear interval-ი და ამ clear interval-ს გადასცემ ამ interval-ს. ანუ რამდენიმე set interval-ი რო გქონდეს აქ, თვითონ სხვადასხვა ცვლადში შეინახავდით, set interval-ი ორი იქნება. ეს დავუშვათ და აქაც ინდენჯერ გამოიძახებ. Ну აქ ამას თავისი ifი დაჭირდება. Clear interval expiration. მაგალითად, შეგვიძლია ჩვენ ხა ესეთი ფტიარს გავაკეთოთ. ანუ ისეთ კოდს დავწერე ხა ამ ფერენჩში, რომ რაღაც რამდენიმე წამის მერე ეს კომპონენტი გაქრეს თავისით და ნახოთ ეს მეთოდი გამოიძახება თუ არა. ამასაც თავისი კომპონენტი did mount-ი mount-ი შევქნათ, მოდი. აქ გვექნება state-ი. значит კონდეს მაგალითად show countdown default-ად იყოს true და set timeout-ს გამოვიყენებ ამჯერად. ანუ set timeout-ი ერთხელ შესრულდება მხოლოდ რაღაცა წამის მერე, ანუ ინტერვალისგან განსხვავდება. ინტერვალი
ეშვება და ეშვება პერიოდულად ამ ინტერვალით set timeout-ი მოიცდის მეორე პარამეტრი არის ცოტა მაგდენი ხან ერთხელ დაეშვება მხოლოდ და აი მაგალითად რაღაცა 4 წამის მერე გავხადოთ show count count false და აქ ესეთ რაღაცას დავწერ მე მგონი ესეც არ ვინახი აი რაღაცა პირობითად როგორ დავარენდეროთ კომპონენტთან თუ რაღაცა თუ არ დავარენდეროთ თუ რაღაცა არ არის თუ მაშინ არ დავარენდეროთ. ე ყველაზე მარტივი ვარიანტი არის რომ ესეთი სინტაქსი გამოვიყენოთ, ანუ ოდესაც JavaScript-ის გამოსახულება ხართ, ესე იგი ვიყენებთ როგორ ვჭრილებს ეგ თქვით წინა ლექციაზე და ესეთი მარტივი სინტაქსი შემიძლია რომ გავაკეთო ესეთ სინტაქსი რომელიც ნამახილია ხოლმე. is state show count down-ი ან თუ ესეთი რაღაცა თუ ეს ცვლადი ან true არის, ან true არა false-ი არის, მოკლედ მაშინ მოხდება ცდილაზე, მაშინ მოხდება ეს თუ არა, ნუ ორი წერტილის მერე იწერება ამ შემთხვევაში უნდა დავაბრუნო null. ანუ აქ ესე იგი ფიგურულ ფრჩხილებში null-ის ჩაწერა ნიშნავს, რომ არაფერი არ მოხდება იმ ადგილას, ანუ ესეთი რაღაცა ეს ახლა გინწერებულა გინდა ამ რა თქმა უნდა ესეთ გამოსახულებას ყურადღებას არ აქცევს რეაქციაზე. ანუ ეს რაღაცას მოგცემს რომ თუ ეს ცვლადი არის true, ან count show count down თუ არის true, მაგ შემთხვევაში დაიხატება ეს კომპონენტი თუ არა და null, ანუ არაფერი. ამ გამოსახულების საბოლოო შედეგი იქნება null. ეხლა ამ უნდა გააკეთოს ეს თეორია 4 წამის მერე გაქრეს ეს ხო და იმის ჩვენება მინდოდა რომ ახლა აქ რაღაცა ესეთი რაღაც გავაკეთოთ, მოდი ანუ თვეებით ამას დავაკომენტარებ კომპონენტი რომ მომს და აი აქ მეორე საკ საუშლი აქ გავაკეთოთ ეს რაღაცა console log test ან ტესტი კი არა, მაგრამ მოდი ეს დავწერო რაღაც კომპონენტი გამქრალია, მაგრამ კონსოლში მაინც ლოგება რაღაცა. ანუ ის ინტერვალი აიც აძლევს მუშაობას. მაგრამ ამას თუ გავაკეთებთ ახლა ჩვენ ეს არ გვინდა. ანუ ეს ინტერვალიც ასუფთავდება და ნუ მეორე ლიგის პრობლემაც უფრო ნაკლებად გექნება. ანუ რა გავაკეთეთ, რომ 4 წამის მერე მშობელს ვაშლევინებთ ამ კომპონენტს, მაგრამ იმის გამო რომ ანუ ეს, ასე ვთქვათ, ამის რეაქტი ვერ ხდება, რომ ამ კომპონენტში სადღაცა set ინტერვალი ეწერა, ანუ იმის გასუფთავების ლოგიკა ეს როგორ უნდა ქნას რეაქტი არ იცის. ამიტომ ჩვენ თვითონაც დასგვიზგებელი იმაზე, რომ თუ ეს კომპონენტი, ესე იგი რაღაც ან ივენტ შეიძლება ივენტს უსმენდეს რომელიმე რაღაც ელემენტზე ან სხვა რაიმე ბაზის კონექშენი კონდეს გახსნილი და ამ შემდეგ ანუ ამ ყველაფრის გასუფთავება უნდა გავაკეთოთ კომპონენტის ამ მომენტში. ო, აქ ერთი ესეთი გვერდი არის, კიდე ეცეღა ნახსენეთ რაღაც პირობის მიხედვით დარენდერება. ანუ ხშირად დაგჭირდებათ ესეთი მსგავსი ლოგიკის გაკეთება, ანუ თუ რაღაც პირობა სრულდება, რაღაცა მოხდეს, თუ არა და რაღაცა შეიძლება ამ შემთხვევაში რაღაც სხვა კომპონენტის დარენდერება გინდოდეთ, ან აპრის დარენდერება არ გინდოდეთ, როგორც გავაკეთებთ, რამდენიმე გზა არის მაგის გასაკეთებლად რეაქტში, ასე ვთქვათ, ერთი, ანუ თუ ორი კომპონენტი გვაქვს, ანუ და მაგალითად აი არის user greeting-ი და guest greeting-ი, ანუ თუ user დალოგინებულია, იმენა რომ ეს კომპონენტი დაიხატოს, თუ არ არის დალოგინებული, შეიძლება გინდა რომ ეს დაიხატოს, ხო, ანუ ან ერთი ან მეორე. იმის მიხედვით ეს ცვლადი true-ით false. ესეთი ჩანაწერი შეიძლება გავაკეთოთ
წინა ჩანაწერზეა განსხვავებით, ანუ იგივე საკეთებს. თუ ეს სვადი თუ არ იმაში ეს დაიხატება, და ვიცით რომ ეთარნი თუ გამოვიძახეთ იმის ქვემოთ ყოდი აღარ სრულდება, ამიტომ ეს აღარ შესრულდება. და თუ ეს ფოლსი არის, ანუ ის ლოგდინი თუ ფოლსი არის, მაშინ ეს არ მოხდება, შესაბამისად ეს მოხდება. ხო, ესეთ მე რა შეიძლება პირობითი რენდერინგი გააკეთო. მეორე ვარიანტი არის, რომ ნახეთ აქ რა ხდება. ეხა რენდერი მეთოდის შიგნით როგორც წესი ხშირად შეგხვდებათ, რომ პირდაპირ რითარნი წერია, ანუ რენდერი გვაქვს და პირდაპირ ვარითარნი, თუმცა ეს ამნიშნავს, რომ რენდერი შიგნით რამე სხვა ლოგიკა არ შეგვიძლია რომ დავწეროთ. ანუ ძალიან თავისუფლად შეიძლება რომ რაღაც ცვლადები შექმნა აქ. ჩვეულებრივი მეთოდი არის JavaScript-ის აპლიკატორთან ცვლადება მაგვრივ სხვა მეთოდებისგან, ანუ შეიძლება რაღაც ჩვეულებრივი ლოგიკა გეწეროს აქ. ანუ ნახეთ, button ცვლადი იქნება აქ და შემდეგ იმის მიხედვით ეს is logged in true or false, ან ერთი კომპონენტი ხდება ეს button ცვლადი, ან მეორე. და ბოლოს მე ამ ბატონს არენდერებ აქ ფიგურული ჩხილებთან. ესეთი სინტაქსიც, ესაც JSX-ის ერთ-ერთი ასე ვთქვათ პლუსივით არის, შეიძლება ჩვეულებრივად რამე ცვლადს გაუტოლო JSX-ის გამოსახულება, ანუ ეს არის ხა JSX-ი, HTML-ს გავს, მაგრამ ნახან JavaScript-ში წერთან JSX-ი არის ეს და შეიძლება შემდეგ ეს ცვლადს გატოლებული, უბრალოდ ეს ცვლადი გამოიძახო პირდაპირ ფიგურულ ჩხილებში, ხო? ანუ როგორც JavaScript-ის გამოსახულება, ისე უნდა და ჩავწეროთ, ანუ ფიგურული ჩხილები აუცილებელია. პირდაპირ ბატონი რომ დავწეროთ აქ, უბრალოდ ტექსტად გამოჩნდება სიტყვა ის ბატონი. ხო, და კიდე არის მაგალითად აქ, ну ნალის დაბრუნებაზე ვთქვით, ეს სინტაქსიც ვიცით უკვე როგორ ხდება, ანუ inline if else შეიძლება დავაკეთოთ ამას. და თუ არ გვინდა რომ კომპონენტი რენდერდებოდეს, ну ნალი უნდა დავაბრუნოთ ამ კომპონენტიდან, ეგეც ეღონ თქვით, ხო, ანუ რაღაც warning არის, warning კომპონენტი არის, რომელსაც თუ პროპერტიებში ეს warning ამ რა უნდა დავარნოს, რა გაფრთხილება უნდა გამოიტანოს, ეგ თუ არ ჩაეწოდება, მაშინ აფეთს არ ხატება ამ კომპონენტში, თუ რამე ჩაეწოდება, მაშინ იწერება warning, ხო, ანუ და მე ამ კომპონენტს აქ რო გამოიძახებ, თუ გადააწვდი warning პროპერტის warning property-ში რამეს დაიხატება warning-ი, თუ არაფერს არ გადააწვდი, ეს ხაზი გინწერებულა გინდა რა, იმიტომ რომ ამ კომპონენტიდან ნალი დაითარნდება და ნალის დაითარნება ნიშნავს რომ აფერც არ მოხდება. აი ეს იყო, აი აქ აქედა მეხერთ გვერდი. ახლა მინდა ფორმებზე გადავიდეთ, ანუ როგორ ხდება ფორმებთან მუშაობა React-ში. პრინციპში ხო, ანუ რაც ვიცით ფორმებთან დაკავშირებით, ყველაფერი ისე ისერჩება სინტაქსიდან დაწყებული, ანუ HTML-ის, ბევრი სხვა რაღაცაც, უბრალოდ React-დან რაღაცა, ასე ვთქვათ, კონცეფტები ემატება და ეგ მინდა რომ ვიცოდეთ. ნუ ჩანაწერი იგივე, როგორც თქვი, ესე იგივე რჩება, ჩვეულებრივად, ანუ JSX-ის ფორმისაცხოვრა როცა გვინდა ვიზუალურად, ჩვეულებრივად, ანუ რასაც HTML-ში წერდით, თითქმის ყველაფერი იგივე რჩება. შეიძლება რაღაც name-ი მივანიჭოთ, input element, შეიძლება value-ი მივანიჭოთ. და ასე შემდეგ, თუმცა აქ არის ესეთი ცნება, ანუ controlled component, ესე იგი როგორ იქნება ქართულად, გაკონტროლებული კომპონენტი, არ ვიცი, რაღაცა ეგეთი. რაც კომპონენტის ბოსი. ხო, კომპონენტის ბოსი. გვითარგმნე ხოლმე შე როგორ გვიჭირდება რაღაც. ხო. და რას ნიშნავს ახლა ეს controlled component? Controlled component-ი, ანუ რა შეიძლება ეს რაც გაკეთება დაგჭირდეს. ანუ შესაძაც რამე inputs ვიყენებთ. აი მოდი გავაკეთოთ active რაღაცა ერთი input დავსვათ აქ. constant-ი. გავუშვათ პენსიაში. ეს ფორმა გავაკეთოთ და ამ ფორმაში ინპუტი გქონდეს, ამას თავისი value გქონდეს მაგალითად. ეს ტესტი და name-ი იყოს, ეს ყველაზე user name.
ნებისმიერი რამე არ აქვს მნიშვნელობა. ეს ჩვეულებრივ, ვიზუალურად ჩვეულებრივ HTML-ის ინფოს დახატავს, ხო? ანუ არაფერი React-ის React-ის ჯერამში არაფერი არ აქვს. Control component ნიშნავს ეს რაღაცას, რომ ამ input-ის state-ს მთლიანად უნდა აკონტროლებდეს, მთლიანად აკონტროლებს React-ი. ანუ ეხა ამ შემთხვევაში ამ კომპონენტს აქვს თავისი state-ი. თავისი state-ი, მოდი value-ს ახლა წავუშლი, იმიტომ რომ ვიღაცვლით ახალ მომდარი. თავისი state-ი აქვს, რომელიც React-მა არის რა. ხო, ანუ ეს ტექსტი, რაც აქ იწერება React-ისთვის, ეს ტექსტი არის უცნობი. ჩვენ შეგვიძლია მაგალითად ეს რაღაცა გავაკეთოთ. value აი წეღანაც მეწერა, ანუ value გავიტანოთ state-ში. this state აქ state-ი დაგჭირდება. ვიელი იყოს. ანუ ამ შემთხვევაში ამას ვეღარ შევცვლით, ეხა იმიტომ რომ value არის ასე ვთქვათ დაფიქსირებული, ნახევრად ეს არის ეხა ნახევრად controlled component-ი, იმიტომ რომ მხოლოდ value-ს ანიჭებს React-ი და ამის ცვლილებას აღარ აკვირდება. ამიტომ სრულად ასე ვთქვათ გაკონტროლებული კომპონენტი რო გახდეს, ეს რაღაცა უნდა გავაკეთოთ, ნახეთ. უნდა უსმინოთ ამ ინპუტის change events, რომელიც ესეთ ერთხება on change ასე ვთქვათ property არის native-ად React-ი ამატებს ამ property-ებს და ამ on change, ესე იგი event-ზე on change events უნდა მივამაგროთ რაღაც callback ფუნქცია, რომელიც შეგვიძლია მაგალითად ესეთნაირად გავაკეთოთ. this on change კონდეს აქ და აქ შევქმნია on change ფუნქციას. აქ ესე იგი, როდესაც on change-ი გამოიძახება, როდესაც რაიმე შეიცვლება ამ input-ში, ნებისმიერ relocate-ის დაჭერაზე, ეს callback-ი მოხდება, შესაბამისად შესრულდება ეს ფუნქცია, ან this on change-ი. დავუკოთ on name change-ი. იმიტომ შეიძლება სხვა input-ებიც კონდეს აქ. ესეთი რაღაცა გქონდეს. როდესაც ეს მეთოდი გამოიძახება, ესე იგი აქ გადმოგვეცემა პარამეტრი, ანუ ივენთის პარამეტრი, ივენთ დავაკვათ, მოდი. ეს ამ ესე იგი პარამეტრში არის ინფორმაცია იმ ივენთის შესახებ, რომელიც აღიძრა, ხო? ეს callback შეიძლება ბევრი ივენთს მივამაგროთ, შეიძლება key ups, key downs და ასე შემდეგ, ანუ relocate-ის დაჭერა, საშვებას, კონკრეტულად რომელი ივენთი მოხდა მე ამ ფუნქციაში, იმით რომ გავიგოთ ამ ეს ივენთის ობიექტი შეიძლება გამოვიყენოთ და ამ ივენთის ობიექტში არის ასევე ის მნიშვნელობა, რაც ამ input-ში ჩაიწერება. აი ესეთ რაღაცა შეიძლება გავაკეთოთ, ნახეთ. ამ on change-დან მე გამოვიძახებ ეხა set states და ამ set state-ში შევცვლი username-ის მნიშვნელობას, რომელიც აი ყოველ შემახვილო ცარიელი string-ი არის. username-ი და ეს ამ username-ის მნიშვნელობა იქნება event object-იდან. event object-ში არის ესეთი property target-ი. target-ი იქნება ის DOM ელემენტი, რომელზეც აღიძრა ეს event-ი. ხო, ამ შემთხვევაში target-ი იქნება უშუალოდ ეს input-ი. ამ DOM ელემენტის რეფერენსი იქნება, ასე რომ ვთქვათ target-ი. ანუ მე რომ აქ ორი ასე ვთქვათ ორი ან სამი input-ი მქონდეს, რომელსაც ან სამივე ესე და იგივე მეთოდს ვამაგრებ callback-ად. ხო, სამივეზე on username change-ი გამოიძახებ. რომელი input-ში ჩავწერ, ანუ რომელი input-ის on change-ს მოხდება, event target-ი მოცემულ მომენტში ის input-ი იქნება. ანუ კონკრეტულად იმ input-ის value შემიძლია ავიღო და ამ target-იდან შემიძლია როგორც თუ ესე იგი value ავიღო, ანუ ეს ნიშნავს change-ის მერე რა მნიშვნელობაც ჩაიწერება. ამ input-ში ის იქნება event target value საბოლოო ჯამში. event-ი არის მთლიანად event-ის ობიექტი, target-ი არის ესე იგი რომელ ელემენტზეც აღიძრა ეს event-ი და აქედან ამ ელემენტიდან value property რომ მოიღოთ,
გავიგებთ რა არის ჩაწერილი რეალურად ამ target input element-ში. ეს ახლა უკვე გამოიწვევს იმას, რომ ჩვეულებრივად შეგვეძლება ამ input-ის რედაქტირება. ანუ თლიანად ამ input-ის state-ს აკონტროლებს React-ი, რაც გამოიხატება იმაში, რომ თუ state-ი იცვლება, თუ ანუ React-ის state შეიცვლება input-ში ახალი მნიშვნელობა ჩაიწერება და თუ input-ში ხელით ახალი მნიშვნელობა ჩაიწერა, state-იც ავტომატურად განახლდება. ორი მხრივი კავშირი არის, ხო? მომხმარებლის მხრიდან ცვლილება state-ს ანახლებს და state-ის განახლება ავტომატურად გადახატავს ახალი value-ი ამ input-ს. რაც ცვლილებას არ მოხდეს ამ input-ში, ეგ ყველა ცვლილება აუცილებლად იქნება React-ის state-ში ასახული. ამიტომ არის გაკონტროლებული კომპონენტი, ხო, control კომპონენტი, მაგას ნიშნავს, რომ React-ის state-მა იცის რა ხდება ამ კომპონენტ ამ input-ის შიგნით, ანუ რა value აქვს ამ კომპონენტს. იგივე ლოგიკა არის ზუსტად სხვა ელემენტების შემთხვევაში, ანუ text area-ზე და select-ზე. text area-ს ცოტა სხვანაირი სინტაქსი აქვს HTML-ში, ვიცით, რომ ანუ თუ value ატრიბუტი არ არის text area-ს, ანუ თუ რაღაც value გინდა რომ კონდეს ესეთ ნაირად წერს შიგნით, ხო? ანუ ცოტა განსხვავებული სინტაქსი აქვს. თუმცა React-ის შემთხვევაში ანუ ეს value ატრიბუტი დამატებულია და სიამდენეში, რა ვთქვათ, იგივე ეფექტი ექნება შიგნით, რომ ჩაგვეწერა, ანუ სინტაქსი ზუსტად იგივე იქნება რაც input-ის შემთხვევაში. ახალი რაღაცის სწავლა არ მოგვიწევს, ასე რომ დავაკომენტარებ და text area-ზე წავდოთ, იგივე ეფექტი გვექნება. და select-ის შემთხვევაშიც select-საც აქვს თავისი value ატრიბუტი და select-ის შემთხვევაში არჩევის დროს მოხდება state-ის განახლება, ხო? ანუ onChange-ი ამ შემთხვევაში იქნება არა ადგილაკზე, ანუ შეიძლება რაღაცის ჩაწერა, არამედ select-ის ჩამოშლა და იქ რაღაც არჩევა. ესეთი რაღაცა, ესეთი ზუსტად არის, ზუსტად იგივე სინტაქსი აქვს select-ის. და თუ value არის ისეთი, value-ს აქვს ისეთი მნიშვნელობა, რო აქედან ერთ-ერთ შემთხვევაში, მაშინ select-ი ისე დაიხატება, რომ ეს უკვე არჩეული იქნება. გააჩნია ეს გაკეთება გინდა არის რაღაც ბიბლიოთეკები, რომელიც ამორტირებს იდეაში მოიცა. სახელი არ ციცი. ნეიბალს გამახსენდა, მოგიძებნი, სადღაცას მექნება და უკმაქებ. React forms. It's a design method. Yes. მეც გაიხანე მაგითო არ მახსოვს. ხა ერთხელ დამჭირდა, ადრე მახსოვს და რომელი იყო. აი ამას იმდენი ისტორია ხო კარგი იქნება. ფორმით. ხო ეს გამიგია, მე მგონი ეს ნორმალური. ანუ არა, ეგრეთ საკი ბიბლიოთეკა იმხელა მაგხელა ფორმა არ მიწვია საკი ბიბლიოთეკა. დამჭირებოდა რა ფორმით. საბედნიეროც რა ძალიან საშნელია. იქე ხუიე შანს იქე გამიშიდე ოდესმე მიხვდა რომ წარეც ცდებოდა ასე თქოს რომ იძახ აი ცოდა მომწია აა მოვაქცევ ამას ნელ-ნელა უკვე აქ წავუწდა ერთ ოდენში ხელი და ნახოთ აა ჩვენ შეგვიძლია ეს მეთოდი ანუ აქ იდეაში ბევრი ესეთი ველი რო კონდეს, ხო? და ყველა სხვადასხვა
სხვადასხვა სახელი ქონდეს. ამას მაგალითად აქ იყოს რაღაც პასვორდი სიტყვაზე, იმეილი იყოს, აქ იყოს რაღაცა ეიჯი ხელით ჩაწერი. ყველა ესეთი ველისთვის დაგჭირდება, რომ შესაბამისი ყველა ეს ველი რომ კონტროლ კომპონენტად გადავაკეთოთ, დაგჭირდება, რომ ყველას თავისი ქოლბექი გაუკეთოთ, რაც თუ მეტი ლოგიკის დაწერა არ გინდა. ხო. რა არის? ჩაობში რა. ისე რა. დაგირეკავ და მითხარი მე. აი. ხო, ანუ ხო, ანუ ყველა ეს ესე იგი ინფუტი რო კონტროლ კომპონენტად ვაქციოთ, ყველასთვის ესეთი callback-ის დაწერა დაგვჭირდება, რაც შეგვიძლია რომ თავიდან ავირიდოთ, თუ მეტი ლოგიკის და მეტი ლოგიკა არ გვაქვს ამ callback-ებში და მხოლოდ მაგისთვის გვაქვს რო კონტროლ კომპონენტი იყოს, შეგვიძლია ეს რაღაცა გავაკეთოთ, ანუ მაგალითად რაღაც ზოგადი სახელი დავაკეთოთ, on input change ან რაღაცა on change უბრალოდ ყველას callback-ი ეს გავხადოთ და აქ ერთადერთი ეხა რაც დაგჭირდება რომ ნახეთ მე აქ ეხა ნებისმიერი ინფუტის ველიუ შეცვლა username-ის შეცვლის ხა ნახეთ ეს რაც მოხდება რომელ ვერსიას არ უნდა ჩავწერო ყველა გამოიწოს რომ პირველი და update-ება ამიტომ ესეც დინამიურად უნდა შეცვალოს და შეგვიძლია გავაკეთოთ ეს რაღაცა target name-ი შეგვიძლია გავაკეთოთ. ოღონდ აქ დაგჭირდება ეს რაღაცა, რომ state-ის property რაც არის name-ის ზუსტად იგივე უნდა იყოს, ანუ state-ს ამას მოიძახებთ username-ში. და რაც პრინციპში ანუ ნორმალური შეზღუდვა არის, იანდურაში თავაც ნორმალურ кейсიც ეგეთ რაღაცას გაკეთება დაგჭირდება, იმიტომ რომ მე ეს ფორმა დავხედე სერვერზე გაიგზავნება ასადმე და ეს name ატრიბუტები მაინც დაგჭირდება. ყველა ველი დამოუკიდებლად იწყება ესეთ შემთხვევაში. ანუ ეს არის ესეთი სინტაქსი არის, ანუ როდესაც property რაღაც ობიექტის property სახელი არ იცი, ან ცვლადი არის თვითონ ეს property, შეიძლება ესეთ ჩანაწერი გააკეთო. მე მგონი ადრე რომელიღაც სინალექციაზე გავაკეთეთ ვიდეოც, ანუ ეგ იგივეა, რომ ესეთ რაღაცა გააკეთო, დავუშვათ რაღაცა let ობიექტი იყოს, რომელიც არიელი ობიექტი იქნება. ოში მე ესეთ რაღაცა გააკეთო. უნდრის ამას. და set state-ი გამოიძახო მე ობიექტით. აი იგივე რაღაცას აკეთებს. ის ძიან ჩანაწერა ცარიელ ობიექტს ვქნი, ობიექტიდან მოკუთხედი ფრჩხილებით იძახებ, იმიტომ რომ ცვლადი გაქვს პროპერტის სახელად, რომელიც ჩაიწერება, ის მნიშვნელობა გახდება ეს და იქ ნახავ მე რაც ჩაიწერა მაგას. ესეთი რაღაცა გამოდის. ეს ივენთი დავი დავი ჩემს ლაპარაკს რაღაც ეს ივენთი სინამდვილეში ანუ native browser-ის native ივენთი არის, ანუ ed event listener-ის შემთხვევაში რაც native javascript-ში გვაქვს, იქ რა იმის callback-ს რა ესე იგი event ობიექტის მოყვება იგივე ობიექტი არ არის, თუმცა ძალიან გავს, ანუ react-ი ამ ივენთის ასე ვთქვათ რეპინგს აკეთებს, ანუ სინთეტიკური ივენთი ქვია რეაქტში ამ ობიექტს.
ამას აკეთებს, იმიტომ რომ ბრაუზერების შემთხვევაში ცოტათი განსხვავდება. ეს ივენტის ობიექტი, ანუ ყველა ბრაუზერი რაღაც ცოტა განსხვავებულად განსხვავებულ პროპერტიებს აწვდის რაღაც შემთხვევებში და ანუ ამ кейსების გათვალისწინება რომ ჩვენთან მოგვიწიოს, ანუ ყველა ბრაუზერში ერთნაირად იმუშაოს ამ ივენტ ობიექტმა რეაქტია ცოტა ეგრეთ წოდებულ სინთეტიკურ ივენტებს გვაწვდის, აი აქ არის მაღაზე სადღაცას უნდა იყოს. კი, React Native-ზე ზუსტად იგივე ლოგიკით მუშაობს, უბრალოდ იქ სხვა პროპერტიები აქვს რა. სხვა პროპერტიები, თორემ ივენტი რო ხდება, ამ ივენტის ობიექტი ყოველთვის მოგდის. რა შეგინდ რა იმ პროპერტიები გექნება, აღონ ეგ თვითონ ივენტზე არის დამოკიდებული. ო ეს სინთეტიკ ევენთ ობიექტი არის იმენდოში. ეს ობიექტი გადმოგვეწოდება, თუმცა რა ესე როგორ თქვი, ეს common property-ების value და ეგეთ რაღაცა, ანუ ძალიან გავს native property native events, ანუ შეიძლება შემთხვევაში შეიძლება არც აქტივდეს განსხვავება native-ი არის თუ არ native, მაგრამ თუ მაინდამაინც native ობიექტზე ცნობად აქტივდება, მაგაზეც გვაქვს, მაგაზეც შეგვიძლია ცნობა, როგორ იცი? ხო, აი ეს native event property-ა თვითონ ამ event-ს, ან event-native event შეგვიძლია დავწეროთ და native event-ს ამოვიღებთ, ასე ვთქვათ, ამ სინთეტიკური event-ი. აქ ესეთი რაღაცა, ანუ ალბათ ხშირად ამ პრინციპში არის ისე იშვიათად დადგები თავად ამ პრობლემასთან, ანუ როდესაც callback-ი ივენტის callback-ის გამოძახება მოხდება, ანუ აი ეს მეთოდი როცა შესრულდება, ამ ივენტ ობიექტის ყველა პროპერტი ხდება ნალი. ეს ანუ როგორც თვითონ წერია, ანუ performance optimization-ის გამოხდება ეს. რაც ჩვენთვის ამ ნიშნავს იმას, რომ ასინქრონულად ამ ობიექტის პროპერტიებს ვერ მივწვდებთ, იმიტომ რომ ანუ მივწვდებთ, მაგრამ ნალი იქნება ყველა ვარიანტში. ანუ აი მაგალითად ესეთი რაღაც არ იმუშავებს. ეს უკვე ასინქრონული კოდი არის, ხო? ანუ მიუხედავად იმისა, რომ 0 მილიწამის შემდეგ ხდება გამოძახება, ანუ ეს კოდი მთლიანად შესრულდება და შემდეგ შესრულდება ეს. ანუ როდესაც ეს კოდი, ეს ფუნქცია შესრულდება, event type ყოველთვის ნალი იქნება, ანუ event setTree type. Event type არ იქნება ნალი, იმიტომ რომ ამ ცვლაც ინახავ ცალკე აი აქ და ანუ ასე ვთქვათ, ანუ ეს ფუნქცია გარესკოპს იმახსოვრებს, სამომისად ამ ცვლაცაც იმახსოვრებს და როცა გამოიძახებ, მე მნიშვნელობას წაიკითხავს. ანუ ესეთი რაღაც გაკეთება, მაგალითად set state-ით მთლიანი ივენთი რო შევინახოთ, ეგ არ იმუშავებს. იმიტომ რომ რენდერი მე ახლა სინქრონულად ხდება და რენდერი რო ამას გამოიძახებს, ანუ ამ ობიექტის ყველა პროპერტი ნალი იქნება. ანუ რეფერენსი გადაეცემა ობიექტის, შესაბამისად ობიექტში, მთავარ ობიექტში რო პროპერტიებს გაანალებ, იმის რეფერენსი რასაც გადაეცემ და ყველგან ნალი გახდება. ან კონკრეტულად რომელიმე პროპერტიის თუ გადაცემა, ამ შემთხვევაში უკვე value-ი გადაეცემა და არა reference-ით, ამიტომ ესეთ რაღაცა დაწერა შეიძლება. შეიძლება სამე გადააცნოთ ამ პრობლემას, ამიტომ იცოდეთ, რომ ასინქრონულად ივენტის, მაგალითად ივენტ target values მე ვერ დავწერ. აი შეიძლება სად მოგიწიოს ესეთი რაღაცა გაკეთება, იცი? რაღაც validation-ს რო უკეთებდე ფორმას, მაგალითად რაღაცას ჩაწერს სიტყვაზე რაღაც, აი username-ისთვის რო იყოს ეს colon change წერა, როგორც წერა, აქ შეიძლება რაღაცა ფუნქცია გქონდეს, რომელიც ვალიდაციას უკეთებდეს ასინქრონულად და თუ სწორია, თუ სწორად ჩაწერა, იქ გეწეროს მე ეს რაღაცა event target value. ხო, ეს თუ ამას ცალკე გარეთ არ შეინახავ ეს რაღაცას, თუ არ დაწერ, let value this
ამასთან მერე ეს იში როგ ექნება რაღაცა რომელიც ასინქრონულად არის. იქ თუ არ გადაცემა ველიუს აქ შეიძლება ნალი გქონდეს მე ამ ადგილას რა თუ ეს აქ ასინქრონული კოდი ეშვება. Ну, ак არის ივენთების, მე რე არის ივენთების სია, რასაც შეგვიძლია უსმინოთ. იდეის სახელები უმეტესობა ივენთების ემთხვევა native events, React-ის ან JSX-ში, ან წერტ ივენთის სახელს და ესეთ სინტაქსია, ანუ on და შემდეგ ივენთის სახელი რა, ანუ change უსმენთ on change-ით, on focus უსმენთ on focus-ით, submit-ს მაგალითად form-ის submit-ს უსმენთ on submit-ით. ო და ჩაუვლიოთ submit-ის დროს რაღაცა ფუნქცია შესრულდება. ანუ აქ არის world event-ის სახელები ჩამოწერილი. ხო, და თითოეული event-ის დროს რა პროპერტიები გადმოგეცემა იმ event object-ში, აი აქ. აქ როცა ეს callback შესრულდება, რა ესე იგი ობიექტი გადმოგვეცემა, ანუ იმის მიხედვით რა ტიპის ივენთი სრულდება, სხვადასხვა პროპერტიები გადმოგვეცემა. ანუ მაგალითად თუ კლავიატურის ივენთი, ანუ ღილაკზე დაჭერა აშუბა და ამ შემდეგ გვაინტერესებს რომელ ღილაკზე მოხდა დაჭერა, ხო? მაგრამ თუ მაუსის გამოძრავების ივენთი, ახლა იქ ღილაკის დაჭერა, რომელ ღილაკზე მოხდა დაჭერა, მაგას ვერ გადმოგვეცემს, ხო? ანუ აქ ამ შემთხვევაში მაუსის გამოძრავებაზე გაინტერესებს კოორდინატები სიტყვაზე მაუსის, ანუ სხვა ინფორმაცია გჭირდება, შესაბამისად ამ ობიექტის პროპერტიებიც სხვა იქნება. თუმცა რაღაცები შეიძლება საერთო იყოს. ანუ ეს არის მაგალითად კლავიატურის ივენთის შემთხვევაში რა პროპერტიები გადმოგეცემა. აი, მოდი ახლა ახალ თემას აღარ მივამატებ დღეს. ჩემი შემდეგი ლექციაზე გავაგზავნოთ, ალბათ ოჯახის რამე პატარა თუ არის და ჩენილი ისეთი რომ უცხოთ. აი, აღარ ვიტყოდი.